რა აშინებს შენში შენს ჩაფიქრებულ ადამიანს? რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, სიყვარული აშინებს. ანუ აშინებს ის ფაქტორი, რომ სიყვარული არის ის მთავარი მამოძრავებელი, მაპროვოცირებელი ენერგია, რის გამოც შეიძლება რომ ეტკინოს გული, შეიძლება რომ იატოვოს, შეიძლება რომ ცუდად მოიქცე, ანუ ეს აშინებს შენში. შენში აშინებს ის, რომ ძალიან ძალიან მხიარული ხარ და ეს აშინებს, რომ შეიძლება ერთ დღესაც მაგის გამოც ატკინო, ოღონდ არ ვიცი რატო უნდა ატკინო მხიარულობის გამო. შენში აშინებს ის, რომ ხარ არასტაბილური ადამიანი, რომ ხარ მანიპულატორი ადამიანი. და აშინებს ის ფაქტორი, რომ მასზე ძლიერი ხარ, კი. ასეც ხდება ხოლმე. ადამიანებს ზოგჯერ თქვენი სიძლიერეებიც აშინებენ. თმარი შემიღებია, ფილტრი მადევს. მადლობა ყურადღებისთვის.